გამარჯობა, ესა ეს პოდკასტია ბრაგანი, რომელიც რაგბის მოყოლებმა შექმნა რაგბის მოყოლებისათვის. არის ნერვიულად, კი ისმის შორას ხმა, მაგრამ სერგო ცაქარი, დღეს ეს თქვა სამივე ერთად ვისაუბრებთ პოდკასტში. თავარი თემა არ გვექნება, მაგრამ სხვადასხვა თემას დავფარავთ ალბათ და თელკვირას მიმოვიხილავ თამაშებს, ვინც რას უყურეთ. და იმედია ჟორა მარტო გამარჯობა და ნახვამდის სტარ შემოიფარგლება და ცოტას ისაუბროს. ხო, პრინციპში ნაკრების თემა დღეს არ გვექნება, თუმცა იყო საინტერესო თამაშები წინა პარასკევს შაბათი კვირა, უფრო სწორად პარასკევს ვითხოვდი, დაიწყო პარასკევს სუპერ რაგბი. შენ და მამუკას გეშველოთ, ხო? დაიწყო ეს. ხო, დაიწყო და დაიწყო ძალიან კარგი მატჩით. ალბათ ტურის კი არა და შეიძლება მთელი რეგულარული სეზონის საუკეთესო მატჩიც აღმოჩნდეს, იმიტომ რომ ამ ორი გუნდის დაპირისპირება არის წინა 2023 წელს ფინალის გამეორება, სადაც კრუსეიდერსმა აჯობა ჩიფს, ხო? და ეხა რეგულარულ შეხვედრაში შაშან აჯობა ჩიფსო, მაგრამ ფინალში როგორ ხდება, ხო იცი, ანუ მარტივი თამაშია რაგბი, ყველა თამაშობს 30 კაცი და ბოლოს კრუსეიდერსი იგებს, ხო, ეს ესეა. ჩეშმარიტება სამხრეთულა. ხო, და ნუ თამაშს ასე ვეთქო, საინტერესო რით არის? 33-29 მოიგო ჩიფსმა. ხო, ანუ ეს სუპერ რაგბი, ანუ ეხლა რით არის საინტერესო წლევანდელი სეზონი? იმით, რომ გუნდებში ხედავ ძალიან ბევრ ახალ სახეს, რომელსაც არ ვიცნობთ. ხა. ძალიან ბევრი ისეთი მორაგბეა, ანუ ეხლა წავიდა. ძალიან ისეთი ბანიაკი უნდა იყოს ახლა, მაშინ მიტრიაც უნდა უყურებდეს აზიანდის შემოჭეპო, ხო, მამუკა უნდა იყოს, რომ ეხლა იქ ვინც არის ყველას რო იცოდე, ხო? და ამიტომ ბევრი ასეთ ახალ სახეს და ახალ ტალანტებს ველით, რომ რა თქონდა ჩვენ ყველას გვინდა, რომ ზელანდიას ახალი ტალანტები გამოუჩნდეს, რომელიც მე ზელანდიის ნაკრებშიც გამოიჩენ თავს და ნუ ხედავთ, რომ პრინციპში ძალიან კარგი რაგბია, სანახაობრივად უმაღლეს დონის თამაშები არა. და ნუ განსაკუთრებულად ეს ახალი სახეები პროსეიდერს ეტყობა, იმიტომ რომ ნუ იქ ვაით ლოკი, მოუნგა და ფაინგანოკუ და ძალიან ბევრი მაგარი მორაგბე წავიდა და რას მთავარია რეიზორი და საბსოლო შტაბი არის წასული და ანუ სულ ახალი გუნდია, მაგრამ პირველივე თამაში აჩვენა, რომ თამაში შეუძლია. მოსაგები იყო რეალოთ მაგათი. ხო, ანუ პირველი ტაიმი წააგეს 27-10 და მეორე ტაიმში უკვე დაბრუნდნენ რა და ანუ მეთქის შეუტევენ, იმიტომ რომ ჩიფსი გააქრეს. მაინც აჩვენეს ეს ჩემპიონური სულის კვეთება და ეს კულტურა რაც აქვთ რა კრუსეიდერში, თორე ხა მოთამაშეებით დიდი და ალბათ ჩიფს უკეთეს შემადგენლობა ყავს რა რეალურად. აქ ძალიან ბევრი ახალი სახეა რა. ხო, მაგრამ კრუსეიდერს აი ამით გამოიჩინა, რომ თუნდა რა თქმა უნდა ხა ოდესღაც წააგებენ ამ სუპერ აქვსაც, ხო, თუნდა რეიზორიც რო ყოფილიყო ოდესღაც წააგებენ. რამდენჯერ აქვს ზედიზედ მოგებული? 7-ჯერ 2017 წლიდან სრულიად. მოსასწავლის შედეგია. ხო და ამით აი ეს კრუსეიდერს მაგალითად შევა რაღაცა ჩავარდეს ერთი წელი, ორი წელი, რაღაც ერთი რაღაც, მაგრამ როგორც სისტემა არის უმაგრესი, ხო? ანუ როგორც ვთქვათ, ამდენადაც მაგარია კრუსეიდერს, იმდენად საშინელება ბლუსი და ანუ მაინც ეს გუნდი ყოველთვის ნებისმიერ ვარიანტში წელს თუ არა ორ წელიწადში ისევ ძალიან მაგარია. ხო და ნუ ხა ჩიფსზე რო თქვა წინა, ანუ ბოლო 1-2 წელი აღმასვლა აქვს ამ გუნდს და წინა წელს ძალიან კარგი გუნდი ყავდა, ჩემპიონობისკენ აი მართლაც გაიწივნენ და ეხაც ალბათ კრუსეიდერს ვერ ჩამოწერ ვერანაირად, მაგრამ კრუსეიდერსთან ერთად ალბათ ესე ძალიან მაგარი პრეტენდენტები იქნებიან და მამუკამ შენ კი კარგი ყავს ბლუზი, მაგრამ ბლუსაც კაი გუნდი ყავს რა. აი მასე სახელები და რესურსი და რაღაცა ყველაზე მეტი ბლუზი, ანუ ბლუსი არის ზოგადად აი სპორტის ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე ლუზერი გუნდი იმის ფონზე, რომ ანუ რა რესურსიც მაგუნზია დახარჯული, რა სახელებსაც მაგუნ თამაშია, ეგეთი ლუზერები რა ვიცი ხა, ნუ რაგში შეიძლება ეგეთი ლუზერი იყოს იტალია, ხო, ანუ სხვა არავინ არ მახსენდება ხა ეგეთი, რა ვიცი ხა, აი ბევრად მომგები გუნდია მაგალითად ქუთაის არესი ვიდრე ბლუსი, ბევრად, ანუ მოგების იმითი რა, შესრულების უნარით, ხო, ეს სერიოზული პრობლემა, ხო, ხა რა ვიცი, ახალი ახალ შეიძლება ოდესღაც მაგათაც მოიგონ, მაგრამ ეს ფაქტი არ გადავარო, წამგები გუნდია. ახალი წესი შემოიღეს კიდე, ტესტავენ ფეხი დარტყმების ასე თქვათ შესაძლებლად მოედანში, რომ აუცილებლად ფეხის დარტყმა მის უკან ყოფნა უნდა მოიყვანოს მოთამაშე და სხვა შორის ხა გამოჩნდა ის, რომ ნუ მოუკლეს ერთი და ყველა ცდილობს, რომ ხელი წამოიღოს ეს დაჭერილებურთი. ხა თან სუპერ რაგბში ისედაც უყვართ ეგ და ეხა რა დამატებითი მოტივაცია შეექმნათ რა. ჩილოეჩი როგორ იმუშავებს იგივე წესი არ ვიცი, მაგრამ ნუ საერთოდ შემოღებენ თუ არა ჩილოეჩი ხა საკითხავია. ხო, მანდ არის ერთი ის, რომ გასაკუთრებით მაღალია და ძალიან მაგარი დონეა, ეს არის რაქების სუფთავე რა. აი როგორი წმინდება რაქის რაღაცა, ან ნუ ზელანდიური რაქი ხო ისაც ძალიან ცნობილი რამეა. აი რაღაცა ძალიან ისეთია და თან მე მაინც აი ხელის ტექნიკა ისეთ ბურთებს იჭერენ და ისეთ პასებს უშვებენ ევროპაში არის ალაგ-ალაგ, მაგრამ ნუ აქ რაღაცა ყოველთვის ყოველ სუპერ რაგბის დასაწყისში კარგ თამაში ექვს უხდება, რომ ფაქტობრივად ზირს დავარდნულ ბურთებს იჭერენ, საიდან აგდებენ და მოფლოუდებს და ევროპაში არის ესე რამდენიმე ევროპელსაც აქვს, მაგრამ ძალიან ლიმიტირებულს და ნუ ევროპაში უბრალოდ ბევრი სამხრეთელი არის და მაგათა აქვთ რა კიდე შემოტანილი რა. თუ ვინმე აკეთებს ისე სამხრეთელი არიან, ფესები აქვს სამხრეთელი. და კიდე ვითხოვდი, რომ კიდე რა რითაც გამოირჩევა სუპერ რაგბი, ანუ ისედაც თამაშობ თავიდან და რომ შეხედავად მოთამაშე, აი უფრო ლამაზე
ბლუზები არიან, ანუ ევროპული რაგბი არის, ხო, ანუ ევროპული რაგბი არის, აი ჰიპიანების რაგბი, რა, სულ ან დიდი ხო, ჰიპიანი მეორე ხაზელები, აღარ ჰიპიან ტიპები. ესაი რაღაცა შეკრულები არიან, წონა არა, ზედმეტი მეორე ხაზი გამხდარი. აი ხანუ აი აი ხო, რამდენიმე ქვეყანა რომ ახსენა, ინგლისი მაგალითად ყავს, მაგარი ასეთები ყავს. საფრანგეთს როგორ ხა ირლანდიას ნაკლებად რა. ანუ რაღაცა მაინც ჰიპი და აბსოლუტური ილაგი რო ყავს, ეხა მან და ყავს. არა, თოთხმეტ შეხარო ნახო, სავსეა ჰიპიანი მოთამაშე. ხო, აქ აქ არ არის ესე. არა, ხარ ყველაში ისეთი თან ათლეტია. აი უელსა ირლანდიას ალბათ ნაკლებად ყავს, მაგრამ ინგლისი და საფრანგეთს უფრო და ნუ შენ ხა წამყვანი რაგბი მაინც ევროპის ინგლისი და საფრანგეთია, შესაბამისად ალბათ მეცილად გეთანხმები. ნუ კიდე წესებზე გამახსენდა ის შემოიტანეს და ლინეტ ბრაუნი იყო მაგეთი ძალიან გაბრაზებული ჩიფსის მოთამაშე, ჭუიანი კაპები შემოიტანეს, რომელიც ზომავს დარტყმის სიძლიერეს და შეიძლება ექიმა რაცა მაგარი ბოჭვა მოხვდეს მაგალითად ტანში და ისე იგზნოს კაპმა რომ გაგიყვანონ და გაიყვანეს კიდე ლინეტ ბრაუნი და გაგიჟებული იყო რა. რასმერჩითო ჩვენ რადوار თავში არს მომხდრეო, მაგრამ ნუ ეგრევე ავტომატურად თავის შემოწმებაზე გიშვებენ და მან სხვათა შორის თუ გასოს ერთი ორი სამი წესი იყო, ან მათ ხო სავალდებულოა კაპის კეთება და არდისავი არიკეთებდა. იხსნიდა და მე მაგაზეც უ დავაიქონდათ რომ ნუ ესეთი წესია იქ რაღაცებში უფრო გთხდება, მაგრამ რა თქმა უნდა მაინც თამაში სული აქ მეტია რომ მეტად უნდა თამაში. ხო, აი მამუკა წერდა პინგპონგიო არ მენახავსო და პინგპონგის სურათები დადო იმ სექტორში და მართლაც ხა. წინა ვიკენდი თან ეხა 6 წელზე ესეთი თამაშები იყო, მამუკას ვიკენდი იყო აშკარად. გული მოიყვა. აი კლოჯ გუფი. ერთი მაინც აი რაც აშკარა მინუსია სუპერ რაგბის, ეს ანუ მინუსი კი არ აგებთო, ვიცი? ეს ავსტრალი გუნდებს უსტები არიან. ხო. ანუ ავსტრალია ვერ უკაჩავს, ანუ ავსტრალიას რო ყავდეს ეხა ორი გუნდი, აი როგორც ადრე იყო სამი გუნდი ყავდა, ეს უთავი როცა სუპერ რაგბი მაგარი იყო, ხუთი ყავდა ზელანდიას, ოთხი აფრიკას, სამი ავსტრალიას. რეალურად გამოჩნდა ავსტრალიას არ აქვს ხუთი გუნდის რესურსი. ხო. მან მელბურნს არ ეშვებიან, არ ვიცი თვითონ, იმიტომ რომ მელბურნი არის მაგათი. ფათაშოვს გაკოტო და მელბურნებს და ავსტრალიის რაგბის კავშირმა გადაიბარა გუნდის მართველობა. კიდე ხო იძახო გავიდეთო ბოლობა მელბურნიდან, არადა არ მოდის ხალხიო და რა არის ამ თახსნეს გაწოდებო რატო ინახავენ მაინც რებელს ის რომ თავარი სპორტული ქალაქი ავსტრალიის არის არა სიდნეი არამედ მელბურნი და ამიტომ ხა ჩვენ თვითონ სოფლიოს ვატარებთ და აქ თუ არ იქნებითო ხო მაშინ რაღაზე გვაქვს საერთოდ პრეტენზიაო რა და მესმის ეხა როგორც მინიმუმ ესა ლომების ტურნემ სოფლიოს პერიოდი უნდა გაატანინონ და მე კიდე თუ მაინც ვერ უშველეს მე როკო თავიდან მოიფიქრონ მაგრამ ნუ ეხა ეს 4 წელი მაგათ კავშირში იმხელა ფული შევა ლომების ტურნიდან და სოფლიოდანაც რომ ალბათ ხო რა ნუ მაგის იმედი აქვს თუ გაიტანენ ამ რებელს ხო ნუ რებელსი არა ვიცი ხა ბლუზზე ცუდი ვარიანტი კიდე და მე პირადად ზელანდიური დაპირისპირებები რო არის შანსი არ არის გამაზო და მე თუ ვერ უყურე გამეორებით უყურებ ხოლმე მაგრამ ნუ აი ავსტრალიური დიდად არის ნუ რაღაცა მაინც ვიცი ბრამბისი რაღაც სახში რაღაცა კიდე ხო აი ბრამბისი არ ეცი თუ პირველ ორ სამ ტურის მერე ცოტა რა არის ხა იქ მაგათ არც ჰაილენდერსი ხა სასწაული გუნდი და რაღაცა და შეიძლება იქ ხო რა ეგ თამაშელება უყურო ხო რა მაგრამ მოუგონა რაღაც აი ჩიფსი რაღაცა ბრამბისი გასვლაზეც ეგეც როგორ წესი არა ნუ შეხედავ ხა სამი ტურის მერე მიხვდები რეალურად რა მაგრამ ნუ აი მე მაინტერესებს ხოლმე ძირითადად ზელანდიური ფრანჩიზები და პლუს ფიჯურინ დროა რომელიც ყველა თამაშს ძალიან მაგარი გამოდის მოანა პასიფიკას შედარებით სუსტია რა ხო აი მოკეთ ეს სუპერ რაგბზე პრინციპში თქვით გაგძლდება თქო პასიფიკას შაბათსაც გადავიდეთ შიდა ჩემპიონატზე გაიმართა დიდი 10-ის 15 ტური ნუ თავი მატჩი ტურში ქუთაისში ქუთაისმა აი ამ უბრალოდ აი ამ ქუთაის ორი გუნდი ყავს აი ამ არის აი ამ უმას მიძლა ბათუმს მნიშვნელოვანი მატჩი იყო იმხრივ რომ ბათუმის ბოლო შანსი იყო რომ მეორე ადგილზე მაინც გასულიყო მოგებ შეტყვეში მაგრამ პრინციპში აქ უშანსოდ მოუგო აი ამ კი უშანსოდ მოუგო და გამყარა პოზიციები იმიტომ რომ ნუ ხა ლელო აია და ბათუმი პირველი სამ ადგილზე ესენი არიან როგორც მოხსოვს კი მამ თავი მანდიყო პირველი ორი ადგილია თავი ხა პირველი ორი ადგილით შესაძლოა ფინალს ტოვებ და სახლის თამაში გაქვს მერე და რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი ხო და ზუსტად ან მაგისთვის იბრძოდა აია და ბათუმი თან დასავლური დერბი ბათუმს ესე ბოლო პერიოდში არ აქვს კარგი თამაშები მაგრამ ნუ აიათან წაგებული ქონა მაგის წინა თამაში და თამაშობენ სხვა შორის აი ეს თამაშს ხურება მომწონს ანუ კარგ დაალაგებულ რაგბის თამაშობენ რა რაც მაინც აი ეს დასავლეთ ქუთაისი აია თამაშს ერთი შოუად კარგ რაგბს თამაშობს მაგრამ რა არის ცი ძალიან დიდი აი ის კარგი ეპიზოდების დრო არის შედარებით აი მეტი რო იყოს უკვე აი ცოტა ახოლმე რა ანუ რაღაცა უცებ მიაყრიან რაღაცა თქვა ალბათ რა ვიცი ალბათ ეგეთი კარგი არის მაგრამ მაქსიმუმად შევა 10-15 წუთი რა 10 წუთი ალბათ რო 10 წუთი ვთქვა და ამ 10 წუთში რაღაც ჯამში რაღაც გამოცულებს ბერდებენ რაღაც მაგრამ ხშია დაუთ რა აი საერთოდ ანუ არ ფსარაკეთებენ რაღაც ანუ უფრო დაცვაში არიან რაღაც მაგრამ აი მაგათ ეს კიდე გაზარდონ ინტენსიობა და ისო აი ბურთი კიდე რომ მეტად ჩაუტიო ხე შეტევაში რომ ყველაზე მოხერხებულები არიან და აუ ის რადგან მოხერხებულობას და შეტევაზე გამახსენათ 15 ნომერი რო ყავდათ რა ქვია მეტრეველი აი ბიჭი არის ძალიან ახალგაზრდა მგონი 20 წლამდელი უწევს და აი ეგ მახსოვს ბურთით ხელში რამდენად ჭკვიანურად და კარგად თამაშობდა
აი სიცარიელებს უტევდა, კაცი აყავდა ზუსტ პასაკეთებდა და შეტევა რამდენიც მიიღო, ყოველთვის გაამწვავა რა. და ეს პირველ ტაიმში, აი ეს აფეთქებები მეტრეველი სხვა მოთამაშეების ძალიან კარგად ჩანდა. მეორე ტაიმი ბათუმაც ითამაშა და აი მეორე ტაიმი ძამძიმე გამოვიდა, როგორც მახსოვს, მეორე ტაიმის ხორება უკვე გამიჭირდა, მაგრამ პირველი სანახაობა. ხო, აი ეს როში უბრალოდ ანუ ძალიან კარგია. მათი ვანომერი არის შიდე წელს, რაღაცა კლასიანი მოთამაშეა რა. ანუ მე ხა როგორც ვიცი რაღაცა ანუ მაგისკარეს რო გადახედოთ, შევა ცოტა ნაზარმაცები ახალგაზრდაკების წევრი იყო, თბილისში მსოფლიო იყო, ნათამაშები აქვს. აინც რაღაც ნაზარმაცები და სახატურებული აქვს, მაგრამ აი ძალიან იჭირია. ანუ კლასიანი მოთამაშეა, ვერ ნახავს ისრულე გააკეთოს. ტექნიკურად კარგია, ტექნიკურად არის ძალიან კაი მოთამაშე. ტაიმინგი აქვს, ის აქვს, ეს ძალიან კაი ფორმაშია. ნუ ასევე კარგად შეეწყო გუნდს ხანომერი დოლიძე, ბაბუნაშვილი თქო უნდა. აი ბაბუნაშვილზე უნდა მეკითხა, მეკითხა ნახე რამდენიმე თამაში, მაგრამ ეს ზუსტად ვერ გავიხსენებ და როგორ ფორმაშია. კარგი ფორმაშია და ფრუიძეც კარგია რა. და მოგეთ კაი გუნდი ფიჯელო მესამე ხაზლის ის მაგარი ბიჭია. მოგეთ კაი გუნდი უბრალოდ ვთქოდი რომ ჭირდებათ კიდე მეტად რომ გაზარდოთ მაგათ ეს შეტევის დრო და რაღაცა უთითხელში ხო? დამიჯერე ერთი თავით მაგათგან შეტევით უნარებით სხვა გუნდებზე რა. ხო, დაგეთანხმები ანუ შეტევა მართლა მაღი და ეს კარგი შეტევა, სწორი შეტევა აქვს რა, რო უყურებ აი ასე სუპერ რაგბული ზერაგბული მაგათში არის ნამდვილად რა. კი, კი, ახლა ეგ რა უნდა თქმა, ის არის რომ ძალიან ხმაურიანის როგორც ჩვენ რაგბის კავშირი, რაგბის კავშირის თუ ხო, რაგბის კავშირის ლოზუნგი რა დავარქოთ. ხო, რაგბის კავშირის ლოზუნგი რაცაა. ხო, ეს არის რა თქმა უნდა რაგბი ჩვენი თამაშია. ხო, აღიქენებენ, მაგრამ ზოგ უფრო ხო, ანუ შემურჩენილია. ხო, ანუ შემურჩენი, ხო, ანუ რაც არის ხო, რაგბი ჩვენი თამაშია, საქართველოს მასშტაბით ცოტა გადაჭარბებულია თან საქართველოს მასშტაბით, მაგრამ ეხა თუ რაგბი ვინმეს თამაშია საქართველოში, რა თქმა უნდა, ქუთაისელების თამაშია და ნუ მაგხარის ეს მშვენოთ რა. მეორე თამაში ის მახსოვს რა ქვია, ხვამლი ყაზბეგი, მაგრამ ნუ მივხედავდი იმის რომ ბევრი ქულები გავიდა და დიდი ლელოები აიღეს. ყველაზე დასამახსოვრებელი მომენტი ჩემთვის მაინც ის იყო რა, გამაშუკელს რო ბურთი თავში მოხვდა და იმაზე ვნერვილობდი, ტვირი შეყევა არა იქიდოს, საჯი შეცვალეს და თან ანუ ხა უწევს ინგლისი ირლანდიებს. კი, ველაპარაკე და არა ბროთ ჩემმა იმანო მენტორმა მომიჩიო რომ გამოსულიყავით, რა პრობლემა არ არის. ხა სწორი ხარ, ეხა რა ისეთი თავში ტულუზა კასე უნდა იმსაჯოს კიდე სატოპტო თქვენში, რომელიც უფრო მძიმე სამსაჯოაო. ხო, ეხა მაგას სხვა ჩორის ქრო ვიყავით ვერიტანე ერთმანეთს. ხო, არა ლოკალური დერბია, ერთ-ერთი ლოკალური დერბია. საათი არის ვიდა ტულუზა და კასტრავდა ჩვენ ეხა ორივეში. ხო, აი ზუსტად ის არის რომ ტულუზა კასე ვინახავ, რასაც დიდაჩი რა ვინახავ, რა ერთმანეთს როი ხომ იანა კოცნა. ავტოში ისე ანუ ბევრი თამაშისთვის არ ვიყურებენ ავტოში ხომ კოცნა. ორივე ქვეყნის ესე ძალიან ბევრი ჩემპიონია, თან ტულუზა უფრო გრანდია, ეს რაღაც კასტრი პატარა მარასის უშოს. ხო, და ანუ ეს რაღაც პატარა დიდის დაპირისპირება ორი ჩემპიონის დაპირისპირება არის და მართლა რაღაცა ძისიამნები დავასწრებოდი ხსიმ. თან ხა კასში ხა უაჭველი იმას თვლია რომ ეს ტულუზა არის მაგათი დამაქცევარი და მაგათი ტულუზა ხო ეხა თავისთავად. კი, ან თავისთავად ატარებს ახ. ერთი რეგიონია, ორი ოსიტანია არის და რა თქმა უნდა ეხა ნუ კასტრი ხა პატარა ქალაქია შესაბამისად რესურს შეზღუდული აქვს და ეხა ტულუზელები მიაჩნია თავიან დაბაცებას. კი, მაგრამ ამწარებენ ხშირად სახში თვითონ სულუგებენ კასტრი. რა თქმა უნდა ეხა კასტრი ხა ჩვენ რაც ნახე და სადაც ვიყავ ჩასულება კასტჩი მოგება მარტივი მართლა არც ერთი გულს არ არის. ძალიან კაი ატმოსფერო არის. კაი, ტოპ 4-ს მე დავუბრუნდე ცოტა, დავუბრუნდეთ ისევ ჩვენ დიდაც, კიდე რა თამაში წაიყვანე. მე ხა ცოტა ლელო იმას უყურე არწივებს, მაგრამ ნუ აი პირველ 15 წუთში მოხდა. ხოჩები ხარები, რომელიც რაღაცა სასწაულო რაღაცნაირად მოხდა ხარება და წააგო. ანუ თან საუცარი საერთოდ პირველ ტაიმ დაუჯეროთ მოიგეს და მეორე ტაიმში როცა ბევრად კარგად ითამაშეს, ის მეორე ტაიმი წააგე 13 ანუ კონჩეტევას დაიჭერა კარგად ოჩემა და ნუ რაღაცა მალაღურაძემ რო გადაკიდა ფეხი და ჭიჭინაძემ და აი და ზერკასაც სკაიპასე გაუშვა და ნუ ძალიან კარგად შესრულებული იყო ყველაფერი და ნუ ტატიშვილი ის არის რა ქვია ჩქარი ბიჭია და მორთი დაიჭირა, გაიქცა და ლელო დადო და ის მახსოვს რა ქვია ჯორა შე რო გააზრე კომენტარი იმაზე რა ქვია რაგბი ტივის გვერდზე ქუთაის თამაშზე რო დააკომენტარა ვიღაცა სერგო იყო წავა. ხო არა, სერგოს ბევრი უკომენტარებს, მაგრამ უკომენტარებს ყველა თამაშზე მარტო ქუთაისზე არა, რომ ყოველთვის ვიღაცის ხარეს არის ხო და თან ეს ამ შემთხვევაში კიდე უფრო ის არის რომ თუ ვიღაცა შემატკივროს დიდაჭი ქუთაის რა. აი ეს გულშემატკივრების აი ეს არის. აი ეს გულშემატკივრო ხო ქუთაისელი ხარ და ქუთაისელები რო გიწერე რომ ქუთაისის წაგება უნდა ამ კომენტატორსო. მაგაზე მაგარ ზღა და არა უშოს ხა ალბათ მე გაბაზულია ხო რაღაცას იწვე დადებულია ხო რაღაცას ხო. Ну ეგ ხა ყველა გულშემატკივას ალბათ თავისებურად ესმის ეს. ხო, კარგია კაცო, ნეტა უყურონ და აქტიურონ კომენტარებს. სხვა შორის ძალიან აქტიურები ფიჯელები ხვდებიან, ძალიან ბევრი წერე ხო. ხო, ნათესავები ხო, ნათესავები მოყურები ხო. კი, ფიჯიდან უყურე ხა ნახევარი არა, მაგრამ ერთი 30% ანუ ფიჯიდან უყურებს. რაღაც ქოქოსის წვენზე და იმაზე ეკრებებია რაღაცა იქ და მშვენივრად. დღეს დიდას უყურებდა. ჩემი ბიჭი და იქ ადგილობრივ პომში ვიდია. შენ რო პროდეორს უყურებ ხოლმე ეგეთ პოჩ. აი პროდეორს აყურებ პომში არ
დავდივარ ეხლა. არა, იქაც არ დადია პავებში დარწმუნებული ვარ, მარა ნუ. არ ვიცი, გადავამოწოდე. აუ მე არ შევხვედრია სხვა ჩვენს არ ვკითხულობ ხოლმე კომენტარი. მოდი ტოპ 4-ში წავიდეთ ალბათ, სადაც ლიონმა მოიგო 53-26, ოიონას მოუგო და ნინიაშვილს ჰქონდა მორიგი ფანტასტიკური თამაში. აი ეს შეგზნება მახსოვს რომ რო უყურებდით, ანუ თან ჩანაწერს უყურე, იმიტომ რომ ლაივში ვერ უყურე ამ თამაშს და წკმუტავდ, ტუნავდი, ესეთი აი აღტკინებული ვიყავი, ვახ მეთქი არ არის ეს ბიჭი ნორმალური, მეთქი რამდენს აკეთებს, საიდან მოდის და მიუხედავად იმისა რომ ესეთი დონის რამდენიმე თამაში მაქვს ისგან ნანახი ტოპ 14-ში რა. მაინც მინდა რომ ვილაპარაკო, იმიტომ რომ ნუ რაღაც სასწაული თამაში ჰქონდა. ის ორი ლელო რო დაივიწყო რომელიც დადო, მაინც მაგარი თამაში ჰქონდა ძალიან რა. თან დადო, მაგრამ რა დადო? აუ სასწაული ლელო დადო. ნუ ის მეორე რა თქმა უნდა ძალიან მაგარი იყო. ის რო გაიქცა რა, მაგრამ არანაკლებს საინტერესო ის და მე საკუთარი ნახევიდან წამოვიდა. ე არა, ინტრო ეს ხელი რო ჩაუხტა. 50 მეტრი გაირბინა. ხო. გაათამაშა და ეგ რა იყო, იცი? ხო, ესეთი რამე არ მინახავს. ეგ ზუსტად რო ნახე და თამაში რო უყურე, რა ხდება? რომ მან ნინიაშვილი იჭერს ბურთს ჰაერში და მე ზირიდან უგდებს კუიოს, ეს კუიო და ნინიაშვილი მაგრადარი შეთამაშებული და კუიოს მაგარი მოთამაშია ერთად, მე ფთხონია რა და უგდებს და ეს კუიო უწევს კონჩეტეოას და რაღაცა მე ერთი რაკი, ორი რაკი, სამი რაკი და უკვე 15-იანთან ჯარიმდება და ამ დროს რაღაცა 8 ნომერი ფეხს ურტყავს და ბურთი მიდის ნახევრის იქით და ეს ნინიაშვილი მისდევს და ითრო სამბურს და მოდის რა და ამასო შეკვი რაცები დაბოდიალობენ. ხო რაღაცა უკან მიდის და ცისხას იღებს ლელოში რაღაც და კიდე კაი საჭიროა. ეს ლელოს კათი მოდუნებულია. არავინ არ იყო. ხო, ბურთი სწრაფად რო გაათამაშა. არავინ არ ელოდ. ერთადერთი ელოდა მსაჯი. ანუ მსაჯი და დაინახა რომ ეს ბურთით მორბოდა და რაღაცა მოწვა და ესე უყურებს, უყურებს რომ ეს ელოდება და ნინის მიხვდა ეგრევე გაათამაშა და მანდაც რა კარგად წაიღო ბურთი და ის იმის აღნიშნავთან პირველი ნომერი და 8 ნომერს დაეჯახა. ანუ ორი ერთ-ერთი ყველაზე დიდი მასიური ჯანიანი მოთამაშეები ვინც არიან, ხო? და ანუ კონტაქტში გადადო, აი რა ტექნიკურად გადადო, ანუ აღფრთოვანებული ვიყავ იმას. ხო და აი მანდ რა არის ან მინახე, რა თქმა უნდა, მინახავს რომ არიან მოთამაშე, რომელიც წაფად ათამაშებს, მე ძალიან მაგათ, აი ეგრევე რო იცი რაღაცა დაგიჭერენ. ესეთი ამ მინახავს რომ რა ვიღა 20 წამი ასენ იდგენ და დადიოდნენ ტიპით გაიქცა საკუთნახევარს მოუწამული გუჩა გაათამაშა. ანუ ერთ 5 წამი. ხო, ესეთი ამ აღდება ხო და მომულემო ტიპი, შო ბუთი გამოგიდოს და გაათამაშა შენ. ხო. ანუ ესეთი ამ მინახავს რა. მონ არ ვიცი. მაგის გარდა კიდე პირველ ლელოშიც ძალიან მაგრადი თამაშა, ანუ ლიონის პირველ ლელოში და არანინიაშვილის, იმიტომ რომ იქ რაცა შეტევაში აი ბურთი ჩაათამაშეს და რაკი გაკეთდა და ნუ რაკიდან მოიპარა ბურთი პირველი დამცველი აიყვანა, ოფლოუდი ამოაგდო და დაადებინა ლელო, ანუ მანდაც დიდი წვლილი შეიტანა და კიდე ბოლო ლელოში რომელიც ბონუს ქულის ლელო აღმოჩნდა მოლში შევიდა და ნუ რომელი მოლის მოწყდა, ანუ თავარმოს და გაგრძელდა დატრიალდა მაგ ლელოთი შევი, ანუ ყველაფერი გაკეთდა, 9 ნომერს ადგილზე დარბოდა და როგორ დარბის იცი რაღაცა მომენტებში, 9 ნომერი ხო დასდევს ბურთს და ეს 9 ნომერს დაყვება უკან, ანუ მთელი მოედანი დაყვება, ვაფშე არ აინტერესებს პოზიცია ყველგან დარბის და თავარი იპოს შესატევი მომენტი ჯექსონსაც წინ ჩაუხტებოდა, ბურთს აიღებდა, პას გაუშვებდა, რასაც უნდა იმას აკეთებს და დამწველი აძებს ამ საშუალებას. ეგ ყველაზე მნიშვნელოვანია რო ეგრენდობა. საქართველოს ნაკრებში ეგეთ თავისუფლება მას არ აქვს. საქართველოს ნუ ყოველ შემთხვევაში მაინც საშუალის პერიოდში არ ქონდა. 15 ნომერზე ხო ვერ იქნება ისე. 15 ნომერზე ლიონშიც არ არის ასეთი აქტიური შეტევა. 15 ნომერზე ფრთაზე როარ უფროძდება საქართველოს. ხო, მაგრამ ეხა დაიმტრა, ანუ 10 წუთი თამაშა ფრთაზე და მე დაიმტრა 15 და ზირთა 15-ზე ნუ ხანახა ფრთაზე გადავიდა კიდეც, მაგრამ ну вот ძალიან თავისუფალია რა. ო ეგ არის ხო, რა თქმა უნდა, იქ მეტი თავისუფლებაა. Ну ახლა იქ ისიც არის რომ მოთამაშეებიც ახლა უფრო მაგარია, ანუ ხო იქ ხაში იმე შეხსად რა და რო ყავსვეძენ და კუიო და კუიო ძალიან მაგარია. ხო, მაგრამ ერთი ათს მე აი ერთი ათს ყველაზე მაინტერესებს, აი ორია მე მაინტერესებს ნიაშოზე, ანუ ძალიან მაინტერესებს ტულზაში დუპონტ ერთად აი ვარ დაბრუნდა რა. დაბრუნიან ეგენი. და ну თავისთავად აი რაღაცა იმაში ჩიფსიან იმაში ჩააგდო რა, აი იმას. სუპერაქში ერთ სეზონი. ხო, რა სითამაშეს იცი აი. ხო, არ ვიცი, აი ერთ სეზონი უნდა წავიდეს როგორც ხო, ჩიფსი რაღაც მაგარი. იქით გადაუხადოს რა სტუდიონს ფული და წავიდეს აი მართლა თან ბევრს ისწავლის რა. ანუ ეგ ისეთი მოთამაშია რომ ბევრს ისწავლის, იმიტომ რომ კი ეხლა რავი ხვამლი და ლიონშის ბევრი ისწავლა, მაგრამ ნუ აშკარა თვითნაბადი ნიჭი და თვითნასწავლი ტიპია სუმატებს რა. და ეგა როგორ ტიპიცი? აი რას რომ მაგაგუჩი ჩასვა, აი რობლექსში ჩასვა. იქ უფრო მაგარი იქნება. ანუ უფრო მაგრებში უფრო მაგარი იქნება რა. აი ის კი არა რომ უფრო მაგრებში დაიჭა, აი უფრო მაგრებში კიდე უფრო მაგარი იქნება. იმიტომ რომ ის აქ რაღაცა ხო აქ ეგეთი ეგეთი წვა, კი ეგეთი წვა ის კაი სიტყვა,
მოწვა და რაღაც ეგეთი ჟინი რო ითამაშოს და აი რაღაცა ვიღაც გაჯუბოს და ჩაგროს წაიღოს და აიჯახოს ას დაჯახებას აი რაგბი ლიგასაც მაგად ითამაშებდა ანუ და კიდე რა ფსთავარია ბიჭო რა როგორ გადახდა იმ ნელოზე ხო არა თუ გახსოვს მე მაგად ვღადავდი ხოლო პირველსაც ერთი 4-ში თუ 5-ში ხარია მოიგდო მუცდადება არ იცოდა აი ლელოს დადება არ იცოდა ტიპმა ნელელა ისაო ერთხელ ფინალში მას გადაცდა ვაფშე ლელოს ხო ლელოს გადაცდა რა ანუ ეგეთი ამ გინდა ხოლმე ფინალში ლელოს გადაცდა ტიპი ერთხელ 10-20 დაახტა ნეკნიკი რა მოიტეხა ბარძაღის კუნთის დაიზიანა და ტრავა მიიღო ერთხელ გამოტოვა მაგის ლელოს დაგების გამო ხო და ეხლა აი რა ვიცი ძალიან კლასიკურად შეასრულა გადახტავდა და ანუ იმის ხა ჰაერშიც მაგალითად თამაში ლიგურად დადო ლიგურად დადო დემე იამაყებდა მაგალითად ხო და ეს ბექარ მოდის თამაშზე ეს რა ბიჭი ხო ანუ ეხლა მოდი ერთი კაცი ხა ისეთი ძალიან გურმანი რაგვის აი მაგასთან ახავად მოდის რაგვის ლაივიდან გერცო ხო აი ნინიაშვი ნახო ნუ რა არის ეხლა მაგას დავითახმები ხა მამუკამსაც კომენტარში გადავაწე ხა რა თქმა უნდა ეხლა გიბატონო რა თქმა უნდა მამუკა ზირაკა ყოლია მაგალითად თამაში მაგა ხა არავის არ ეწინება რომ ეს რაღაცა სხვა არის რა. ხო. ეს რა მარტო როგორც მომრა რაღაც რაღაც სხვა რამისთან. ანუ თან ეხა მაინც აი ბურჯი და ხო ხო მე სამხაზეც კაია მაგრამ არა ის არა მე რა გხრივაო ვიცი ის იმითი არა. სტილი აი როგორ ეს სტილი აი მისის სათამაშო სტილი არის ძალიან და მისი აი რა გქვა აი რაღაც ანუ თუ ეს არსებობს და რაღაც აი თუ ეს არსებობს აი სული და რაღაცა თუ არსებობს აი მაგ ვიცი აქვს ეს რაღაცა სული. ხო და ნუ აი სულ ცდილო ეხა ცვაპირებ ამ მომენტების ამოჭოს და დადებას იმიტომ რომ ნუ აი ჩვენთან ბავშვებმა უნდა ნახონ რა შეხედონა ეს მაგალითი უნდა იყოს რომ ხიანში თუ გლდანში დაბადებული გაზრდილი ბიჭს შეუძლია ესე თამაში როგორც თამაშობს არ ვიცი გვილ ჯორდანიან რაღაც ზერაგბიში და ყველგან მოთამაშეები და ესე იგი შესაძლებელია რომ აკაც თუ მოინდომებ და რაღაცა ხო ხიანში გაზრდილი უნდა ითამაშოს ზორება ვაკეში მოედანი აღარაა და ის არა ანუ ხო სან უნდა ითამაშოს აკა ვაკე საბურთალოელმა სან უნდა ითამაშოს და სამწუხაროდ ეგრეა ხო მაგრამ ისე არ გაიგოთ რომ საბურთალოელმა შეიძლება აი პლატოზე თუ ავა ეხა შენ რამდენჯერ ხარ ამყოფი პლატოზე იქ არ ცხოვრობ და ფაქტობრივად იქვე ცხოვრობ ჩვენთვის გასულს ასულია იმას ადღოდა ვითამაშო რა მაქსიმ დათურები გამოცვალო სტატიონზე ხო და თან იმის თქვა მინდა რომ ძალიან დიდი ჩართულობა აქვს ბურთს უითხოს ყველა მომენტში და ამის არაშენია ისე არ გაიგოს არავინ რომ შეცდომებს არ უშვებს უშვებს წინაცოვარდება ბურთი გაუჭედეს კიდეც ცუდი პასი მგონი არ გაუკეთებია მაგრამ რამდენიმე ესე შეცდომა დაუშვა ჩქარა გაათამაშა და მე ამოუღლიტეს რაგში ჩავარდ ღლეტვისას მაგრამ ნუ სუ ცდილობს და აი სუ რაღაცას ქნის და სუ გამოსწორებაზია და ნუ ხა 10 მცდელობიდან 2-ს რო წინ დაგევარდება რაღაცა და 5-ს რო შედეგს დადებდა 3 რო ლელო არის ანუ აი რას გინდა ის ქენი მიდი ხო იმიტომ მიუშვეს თან ზელანდიელია ხო ის წმელი და ანუ იმაში ხო იყო რა ქვია იმ გადაცემაში ევროპაზე როა თუ მართ რო შადია გასვი შეხვედრაში და იქ წმელმა თქვა რომ ჩვენ ვაძევთო თავისუფლად შეულეო ნებისმიერ ამ აკეტოსო რა ამას რა თქმა უნდა ხა შესრულება უნდა ხა ყველას კი ამიცემენ ამის უფლებას ხო ანუ იცინო ეს რო იცოდე გაუმართლე მეში რომ მოხვდა ზელანდიელთან იმიტომ რომ ის მაინც სხვა არის სამფრთხული გაგი კაი გუნჩი მოხვდა თავისთვის რა ვიცი ყოველ წყარო ხო ლიონი ვახსენდა კარგი გუნდია შენ თქვი ხა წეგან და ბექაშვანგირაძე გადავიდა შეურიაკიდან კი თეო შეურიაკიდან ამაყავს თუ შეურიაკიდან ხა დავამდენი და გაზარდოთ რამდენი და ვისტოპ 14 როდემდე უნდა ვატრე კიდე ვი გადავიდა ორიაკიდან იმაში ლიონში საღინა დავიდა მომარაგებელი ხარ თქო არა კაცო ბევრია ჰიუიტიპოში ან ბევრი მიდის სეგონსი სეგონსი ხა 10 ნომერი ხა ვინცყავთ პერპინიანში მიდის ის ოკანი უნდა ნახოთ როგორი ამაყი სახით ოპარაკოს რავი ხა ყველა კი ეღადავება ამ ორიაკს მაგრამ ხა მაგაზემეც არავინ არის ის 14 და ის რა ქვია საქართველოს ჰოლანდია მაგაცოდ გავარ ლიონში კარგი ქართველები შეიკრიბნენ თან ამ რაღაც არის სელექციაში კარგად არიან აშკარად ეს მან ხა მარტივია შეხედე ხა რომ გაუმართლა ერთ საქართველოს მაგართულმა სამაქართველმა უკვე განწყობა რა რა თქმა უნდა ისა უკვე ქართველს უფრო გადაგვიყოთ და ქართველს უკვე მე ჩანს მიცემ და რაღაცა თან ხო მაგრამ იმის თქვა წმინდა რომ აი კარგი მორაგბეები მიყოთ ხა საღენა ნინი ორივე ტოპ მორაგბია აფცია ორდა შვანგერაძეს ორივეს ისეთი ძალიან პერსპექტიული მორაგბია და თან ორივეს დამკისებული აქვს პროდეორეს დონეზე რაც აქვს ნათამაშები და ერთადერთი ხორბალაძე არის რომელიც ახალგაზრდა ტალანტია და იმედია ისიც დადებს რა შედეგს აგინეს მაცხო წაიყვანეს მაგარი კი კი ხო ლუკას აგენაა ხო ის პატარა ხეთ ეგეს პატარა ხო და მან კიდე ანუ ბექას ახ ჩვენ ვიცნობთ და გვილაპარაკია და კარგი ის არის ბექასთვის რომ ძალიან უკმაყოფილო იყო ის ორიაკი არ მოწონდა მოგეთ რა თქმა უნდა უმეტესად აქცენტი რა თქმა უნდა არის სავარდიშო დონეზე იქ სიტუაცია გუნდის დონეზე გუნდის დონე რა ვთქვა ყველანაირი სული გინდა ფინანსური გინდა წოდნით გინდა აღჭურვილობით გინდა სტადიონით ანუ ხო პრობლემები იყო ყველაფერში პრობლემები იყო მოგეთ და გაინცდიდა ამას და ძალიან მიხარია რომ გადავიდა და დამიჯერე თავის ხა ჩემი აზრით კარგანწყობაში და კარგ სიტუაციაში და ხეს დამშვიდებულზე ბექას ძალიან დიდი პოტენციალი აქვს რა იმიტომ რომ მასეთი ფეთქებადო მასეთი ჯანია ხო ხა თუ ანუ ეგეთ გარემოში მეც მგონია რომ მოუმატებს და ხა
șansi miețema da unda gamoiqenos ra da ეხა șansi miețema oiqo imitoro katoleb kargad arian ra plus ეხა ლიონის მესამე ხაზს რო გადახედო ეხა ისეთი გამორჩეული ვარშავის არყავდა არის რამდენიმე ვინც უკვე ასაკშია და ეს შემდეგი სეზონიდან წავლენ ანუ ერთი სეზონის მერე კონტრაქტები უმთავრდება და წავლენ აა თანიქ საგენახა ნაკრებს ჩამოახალმა შეიძლება ესეც მაგრამ მეცემა მოკლედ არა მე ეხა რა შეიძლება ნუ ფაქტია მაგ თემას რომ შევეხოთ ნაკრების თემას ნუ არ მიცა რა გოგრილო შანსი და ეხა ბეკას შანსი რჩება იმაში რომ იქ ლიონში თავი გამოიჩინოს და ლიონში თავს რომ გამოიჩენს რა თქმა უნდა მე უკვე თავის დავად ავტომატურად ნაკრების მოყვება ამას და ხო ესეც ავიც ეხა ზაფხულის ტურნეზე არ ვიცი ეხა ეგეც რა თქმა უნდა მისთვის სახელია რომ გადავიდა ლიონში ხო ანუ უფრო ხვდება რომ ანუ რაღაც მამაგანი განაცხადი ჭირდებოდა იმიტომ რომ ფაქტია ესენი ანუ არც ლევან მაისაშვილი არც გოგრილი ანუ არც სულის რა ამხავს რა ვიცყავთ არა ეს ეხა რა აი ეგეთი ახალაძე რო გადავიდა კიდე კლერმოში აი ესეთი გადასვლები სხვა ჯერს იოც რო გადავიდა იმაში რა მონდემარსაში ეს უკეთეს გუნჩი რო გადადიხ რა იო მონდემარსანი არ არის რა თქმა უნდა ის როგორც ლიონი და კლერმონი მაგრამ თავის კლუბზე უკეთესი კლუბი ხო არის ეხა ანუ პროდეურის ისეთი პლეიოფის გუნდი არის და ეს სადაც ხავალა და კაი აქვს თამაშობენ ბევრად და ხო კაი სერგოსკი არ უნდა მგონი 6 ზერზე საუბარი ორი წუთი შევეხოთ 6 ზერსაც და 6 ზერზე რა მარტივად შეგვიძლია თქვა რომ შოტლანდიამ დუჰან ვანდერმერვეს მეოხებით ისევ გაიფინა ინგლისელები და გაუჭirdebo მეოთხე ზედზე თუ მეხუთე ზედზე მოუკო ეგ აღარ მახსოვს მაგრამ ბოლო 7 თამაში მგონი ერთხელ და დაიტოვა კალკუტას თასი კიდევ ერთი წლით და თან აი ისე რომ თითქოს ეს ინგლისი თავისი სისტემით ვითომ ერეოდა რაღაც ერთ შეხედვას და მე ადგა დუჰან ვანდერმერვე 3 მილიონი დაუდო და ეგ დაამთავრა თამაში კი მან სტატები უდაიდო თითქმის ყველა სტატებში უკეთეს მონაცემი ჰქონდა ინგლისს და სხვა რაც იყო ვანდერმერვე იყო და ინგლისი არც ერთი ძალიან ზენდა სისტემური გუნდია და ერთადერთი ძალიან კარგად შემოვიდა ის ექსეტერის განმარბი ფეივაბოსო ხო ეგ შემოვიდა მაგრამ და განსხვავებული ანუ იგი მან სხვათაშორის ლელოც აი თავისი გამჭირიახობით დადებდა დაინახა რომ მეტობა იყო აქეთ და აი უბრალოდ გადავიდა და სიცარიელს ეს იყო შეუტია 9 მერმა პასი არ დაუგვიანდა და მაგის გარდა რამდენი მომენტში ყველა შეხება მისი იყო ბურთა შედეგიანი რა დანარჩენი მეს გეთახვები რომ უბრალოდ დაცვას თამაშობენ ჩქარა მოდის დაცვა ცდილობენ რომ შეჭამონ აი სამხრეთ აფრიკული დაცვის დროს თამაშობენ ამას ფინრასელი უპირისპირდება და ფეხს პირდაპირ ფეხს ურტყავდა სიცარიელებში და ამას შედეგიც გამოიღო ხარამდენჯერმე კი დააფარეს მაგრამ დაფარებული დანაც ლელოები დადო მერე რა შოტლანდიამ და მაინც იტალიასაც შევეხოთ აუცილებლად ნუ მოგების შანსი ქონდა და რა თქმა უნდა ხა საფრანგეთში წუმად მოგება მაგათვის ძალიან დიდი ისტორიული შედეგი იქნებოდა როგორც რა ვიცი ესეთი ლუზერი გუნდი როგორ ანუ როგორ შეება ჩამოგივარდეს შეება კაი აცილო მაგრამ შეება ესე აციო ბუთის ჩამოვარდნით ყველაზე ცუდად როგორ შეიძლება ეგეთ შეება აგიცნეს და ნუ აგიცდა ესე გაგიცურდეს და ხო ანუ ეს ლუზერი როგორ უნდა იყოს შენ აი და გარბისი კარგი მოთამაშია რა თქვენ იტალიიდან მიყვეს გარბისი ლამარო ნუ აი ერთ-ორი მოთამაშე მიყვარს და შემეცოდა მაგრამ ნუ აშკარა ტიპს ხელია უკანკალდა რა ბურთის დადებისას ან ვერ დადო აი რამდენჯერ აქვს ცხოვრებაში ბურთი დადებული სადგამზე დასარტყამად და ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან მომენტში ხელი გიგანკალდა ხო არა ხა შეიძლება ეგეთმა პრინციპულ მოდარკვა მაგას კარიერაში აღარ მოუწიოს ხო ხა ისტორიული მოგება საფრანგეთში ხო ახალგაზრდა რა ვიცი ნუ ავიცი ეგ როგორ მაგრამ მე გარბისის პრობლემას კი არ დავარქვა ამას იტალიის პრობლემა იტალი თორე ხა ეს დაწუნებულ კლუბში ეგეთ რამე არ მოუვიდოდა რა იტალიის პრობლემა ეგ ცალსახად იმიტომ რომ ყველას ხელია უკანკალდა რა თქმა უნდა მაგათვის საფრანგეთთან მოგება არის ისტორიული შედეგი აი როგორც აი საფრანგეთში ხო ჩვენ რაღაცა უელს რომ მოუგედა ჩვენც ეგ ისტორიული შედეგი იყო მაგრამ მაინც არა უკანკალდა ფეხი ხო ამათ რაღაცა აი ეგეთ ისტორიულად მიაჩნიათ მოგება და მეუხედავად ისე რეალურადაც ეგრეა ხო ხა არ მოუგიათ არა მაგრამ ჩვენ რო იტალიის დონის შეტევა ქონდეს ის ტექნიკის ტექნარები ვიყოთ დამინჯერე იცი რამდენ გუნდს მას ვიზ მოუგებდით ძალიან ბევრი ტიალეთის გუნდს მოუგებდით ძალიან ბევრს და რომას როგორ ახერხებენ არ ვიცი აქ ხა რა იყო რომ საფრანგეთი იყო ცუდი ანუ აი დუპონობა ესე ეთყობოდეს გუნდს და რა როგორ იყო ამ ერთ მოთამაშეზე დამოკიდებული ესე ძალიან სად მასეც არ არის ხა ეს ლუკუ ვინც უყენიათ ეგ ხა მელოტების რცხვილია ეგ ხო ნუ აი რა ვიცი აჯდენ რაღაცა მომენტები და ლელო ვერ დაუდეს ეგ რაღაცა იდიდგორა იტალიამ და გალტიეს გაჯუტებულია მე მგონი და ხო ასე ლუკოს არც თორე ხა გალტიეს არის მისო არც ისმელია ხო მაგრამ რაღაცა ხოიც რო არის გაჯუტები რაღაცაზე და აი რა ვიცი მე ეს თუნდაც ლეგარეკი თუნდაც კოიუ თუნდაც სერინი რამდენი კაი ხანომერი არის სერინი მე მგონი ტრავმას ანუ ხო მაგრამ ეხა დაბრუნდა მგონი რა ვარჯიში დაიწყო ანუ ისე ვიძახი რა ვინც შეგილია როდესაც ლუკოს არმედის თამაში ცადო ხო ნუ ისე ხო არა რომ ჩვენ რაღაცა საქართველოს ნაკრები ხო არა ერთი 15 ნომერი ყავს ან ერთი 10 ნომერი აცხა რაღაცა სიტყვაზე ვიძახი პოზიციებს ხო რომ ვერ ცვლის და გვიჭირს მოთამაშეების შეცვლა იმ ხელას იღებენ აქ ერთ მინიმუმ 5 კაი 9 ნომერი ყავს თან 9 ნომრები და მაგრამ ნუ იტალია მიდიდგორა რაღაცა მომენტი და მე 14 კაცის წინააღმდეგ უკვე ცოტა
დაღალა საფრანგეთი, ჯარიმები გაიტანა, ლელოც დადო ჩვენმა საყვარელმა კაპოზომ. ხო, ნახოთ ხოთაშოვი შოლანდიასთან ალბათ არ იქნება უშასო სახში. ხო, მაგრამ ამაგათგან გასაკვირი არაფერი შემა იმას მოყოლონ, სახში არ მოუგიათ რამდენი წელი, 8 წელი, 9 წელი და სახში არ მოუგიათ თამაში. 6-ზე წამოვიდნენ სახში. ხო, მაგრამ ნუ მე სიმართლე გითხრა, შოტლანდიას მოგება უფრო მინდა, იმიტომ რომ ვარ ვიცი, იქნებ ირლანდია მას წააგოს და ირლანდია შოტლანდიას მუღამი მიეცეს, მაგრამ მაგის დიდა რამე. ძალიან მეეჭება ეხა ინგლისმა სახში ირლანდიასთან, რავი, რა უნდა დაუპირისპიროს. მოკლედ ხო, ნუ მე 3 თამაშს ვიტყვი მოკლედ, თორე სერგო გაგისტევა. ნუ ირლანდია მაქ უკვე უელსი ძალიან ისე მარტივად დაჩაგრადა, ნუ აქ ერთადერთი რისი აღნიშნოს მინდა უელსმა მაინც ცოტა გაიბრძოლა რაღაცა მეორე ტაიმში, მაგრამ ნუ მარტივად და ჩაგრა და ერთადერთი ანუ მთავარი ლანდიელების კარგი რაც არის რომ ეს კროლი რაღაც ექსტონს ჯერჯერობით ისეცვლის რა სათანადოდ იმიტომ რომ ამაზე ნერვიულობდნენ და ჯერჯერობით კარგად გამოიჩინა თავი და მომავალში ნახოთ. აუ მე მგონი შეგვიძლია კიდე გავაძოთ ნახევარ საათი. რავი ხა ნიკოს ბევრი დრო გამოუშვა ძალიან დაჭრის. 2 საათი ეცო იყოს მოიცეს. რა აღარ შეეტყო ხა ჩვენ YouTube-ის გვერდი ძალიან წამოწია. ხო სხვათა შორის მადლობა რაღაცა 60. ნიკოს გადავხოთ მადლობა რომ ესე ჩვენ YouTube გვერდი ძალიან აქტიურია ეს კვირა და მადლობა ნიკოს და მადლობა ზვიგენას რო ეხა სამივე ერთად აგზივართ. მადლობა ზიგენას. ხო, ანუ ახალეს ვიყიდეთ, რა ქვია და დიდი მადლობა მიკროფონის შეერთ. ხო, ჩამწერით, ვარ ვიცი რა ქვია. დიდი მადლობა მინდა გადავხადო პატრონებსაც, იმიტომ რომ ნაწილობრივ მათი შემოწირულობის ინვესტიციით შევიძინეთ ეს ჩამწერი და ეს რა არ გიხსენებია, იცი? შაბათს თამაშია, ჩვენი გუნდი შეიკრიბა და გავიგეთ რომ 4 ახალი მორაგბე დავიმატეთ, მაგრამ ვინც მოვიდა ვერ ვიგებთ. არანაირი ინფორმაცია არ არის. არავის არ უშვებენ. ვინ ახ რა აღარ გაშობლები არის აშკარად გაშიტო ფიზიკურად მაგდენი ხალხი ბაზაზე ვერ დაეტეო ანუ შენახაც ხომ და რატო უნდა არა იმდენი ნომერი არის არა ფაქტია არ არიან კაცო ანუ ვიღაცა ხალხი წავიდა ნაღდათოვიც თუ არ არიან და არავის არ უთქვია რომ ესენი წავიდნენ ხო ესე სიცარიელეში დავრჩით არ ვიცი ეგ ალბათ ახალი ის არის რა ქვია გამოძახებულებს იძახიან პოლიტიკა მაგრამ წავსრულებს ზე ჩუბადარი არა შენდოდე ხომ მე მგონი ის მასტერის თუ ვიღაც კრუზეიდერს ის იყო კრუზეიდერს ის ტრამვები დავდე და მასტერის განაცხადი დავდე ხო ზუსტად აი როგორც იქ წერია რომ აი ის მოთამაშე რო წავიდა რატო წავიდა ვიღაც რომ მოვიდა რატო მოვიდა ამას ტრავმა ჰქონდა იმას ტრავმა ჰქონდა იმას ასოცოება გაუშვეს ის ისა ანუ ხო ვიღაც პახმელიაზე იყო უფრო მეტიც ანუ საიმონ ზიბოზე იყო ნათქვამი რომ წვნელმა დაურეკაო და ყოველ შემთხვევაში ზადიყავი ანუ ეგეც კი ეწერა რა ანუ ეხა ჩაჭი რა წერებია ზუსტად აი შეიძლება დამჭirdი ამას და ამას და ამას ტრავმა თუ აქვს მე შეიძლება დამჭirdე და ფორმაში იყავ ანუ ესე იგი რა გამოდის რომ მასტერის ჯორა ვერ გააკეთებს $20-ებს? ვერა, მაგრამ ნუ შენ ეხა ისე ჯორას ნიუსების წინააღმდეგ მიდიხარ, რომ ჯორასაც უჭირს უკვე რაღაც თალკე კანალი აქვს გასაჭრელი. არა, უშო სიახლეები იყოს მაგას ჩივის მიმართ, არავინ არ აქვს არ გეუბნება აგერ. კაი, მოდი ალბათ ამ ჩვენ თამაშს მოლოდინზე ვთქვათ, რასელოდებით საქართველოს ნახორთი. არა, იქ ზეს შემოდგება ყო შეკრებ უძეს, რავი, მე გვინდა ყველა, ხო? ყველა არის ხო? ხო, ალ გორგაძე ნინი ჟვასკა ჩამო. საღენ არ არის ნუ ტრავმა. ხო, ტრავმის აღგულისხმობ თავისთავად ვინც. ანუ ერთადერთი რაღაცა აი რეალური გაძლიერების პოტენციალი ალბათ თუ სამე შეიძლება იყოს, თქვა, ანუ მარტო ტრავმირებულ მოთამაშეებზე რა, ანუ თქვა რაც საღენა მეორე ხაზელები, დანარჩენი ისეთი, რავი, ხა შეიძლება თქვა ვიღაცას დაუძახო ვიღაცას არა. მაგრამ მეორე არის, ჩვენ ხო გვაკნია სამი კაც ტრავმირებული და უმეცაკ და 17. 17. ხო. ხო, ერთი ბუკური გავიგეთ 16 ვიღა. ბუკორი არის 17. რა ვიცი ხო ხან ხო არის რაღაც ანუ დამიჯერეთ 17 მორაგბე შევა რუმინეცე ყოლოს 170 წელიწადში 170 წელს 17 მორაგბე რო ქვია 17 მორაგბე ჩვენ კი არა შეიძლება ზელანდიას არ დააკლოს სტრომის გამო ეხა რუმინეც კი არა თუ მოლოდინები ეხა მარტივია რა ეხა რას უდავდეთ ახალს განსაკუთრებულს დამაჯერებელ მოგებას რას უნდა შენი საყვარელი მოლის ერგო აქ რაღაცის ნახვა ანუ ალბათ თუ რამე უნდა ნახოთ რუმინეთთან საინტერესო ეს არის შერკინევაში როგორი დავდგებით და მოლში როგორი თამაში წავა ხო ხო ტაქტიკური თამაში და ასე ხალხი ახლა საფეში შემოურბენ და ისა ბაკუჩა რო გადაურბენს და მოურბენს და რა ვიცი ფიზიკური მომზადება რაკის სიჩქარე ჩვენი ცხრანო გადაწყვეტილებები ტაქტიკურ თამაში ანუ ესეთ რაღაცებში წეს უნდა დავჩაგოთ რა უნდა ხო თათბილისში ხარ აზე ხარ ბარაკი ხო რა შეიძლება მე თუ ისე ჩვენით რაღაც არ მოვიფიქრე რაღაც ბარათები
ჯორას თავზე დავაკაკონე. ხო, კიდე მინდა შევეხო ბილეთების თემას, ნუ არ ვიცი ხა. მე არ ვიცი ამ სიტყვა საერთოდ აღმის კავშირში დინამიკა, ეს სიტყვა ამ სიტყვის მნიშვნელობა თუ იციან რა, რომ აი დინამიკა რას ნიშნავს, რომ აი მაყურებელი იზდება, არ იზდება, მოთხოვნა იზდება, არ იზდება, ბაზრის წესი რა ხოლმე მოთხოვნა მიწოდების კანონი რაც არის, რაც ძალიან ხშირად არის მნიშვნელობა შენ რუმინეთზე თამაში ზანდებს თავი უფრო მნიშვნელოვანი არის ფასზე რა არის მოთხოვნა და რა არის მიწოდება, ხო? უფრო დიდ გავლენას ახდენს. ხო და რა ვიცი ეს სუსვენიათ არ ვიცი და რაფასებს იგონებენ ჯერ თავიწოზე დააბრეხოს იქ 70 ლარი და 100 ლარი იმაზე 600 და ურუგვაისთან და ურუგვაი და 60 ერთმანეთსგან თავი არ გაარჩიეს. და პლუს მაშინ აღმავალი იყო, ხო? ხა იტალიას მოუგე და იტალიის მერე პირველი საათში ნაუტესტები. ხო, მაგრამ დააფთხობს, ახო დააფთხო ხალხი და მერე უწევთ რა ქვია, რა ვიცი მითი რა ქვია. აპა ავტობუსებით ხალხის მოყვანა და რაღაცა ფინტიკუშკოვების ჩატარება ჯერ 100 იგონებენ კაც რაღაც. ანუ ხა ნუ რეალურად აქციები და რაღაცა სტუდენტები დააადე რა მარტივია დღეს საქართველოს ნაკრების თამაშის ბილეთი ხის გეტყვით 5 10 15 20 ლარი მეტი არ ღირს. აა როგორ არის ცი? და შე თუ გინდა ის ვინცა ვიჩვენ სუკიდულოს ბილეთს და სიტყვაზე 50 ლარსაც გადაგვცით ჩვენთვის თუ გინდათ გააყიდეთ რაღაცა წიური აბონემენტი ან რაღაცა. ესე ბილეთი 5 10 15 20 მეტი არ უნდა ღირდეს საქართველოს, იმიტომ რომ არ არის არ უნდა ღირდეს რაც ნიშნავს. ეს არის მოთხოვნილება. ისო ანუ მოსაყვანი ყავს გულშემატკივარი თავი. მეტი არ უნდა ფინტიკლუშკობას მოგონება არ უნდა თან მაგას თავი დაანებე კიდე კაცო. ის მომენტიც ხო აღარა ინტერესებს ხალხს რუმინეთი რა. მე ძალიან ანადგურებ. ანუ პორტუგალიაზე, პორტუგალიაზე პორტუგალიაზე კიდე კი ბატონო პორტუგალიაში. ამფას ანუ რა მაქვს პრობლემა რა? მე ხა 5-10 15-20 გეთახვები რომ ძირითადი massa ფასების ეგონა იყოს. ხა შეიძლება ორი სექტორი 30 ლარადაც გაყიდო სიტყვაზე გითხრა, იმიტომ რომ 25 ლარად თავისუფლად გაყიდულა რა. massa 70-ად შეიძლება გაიყიდოს. ხო, არა, არა, მაგას გეუბნები, ანუ massa ძირითადი 80% ბილეთების უნდა იყოს 10-20 ლარი მაქსიმუმ. ძირითადი massa რა. ხა იქ ორ სექტორს თუ რაღაცა აქციები და რაღაცა გაყიდის სტუდენტების ფასდაკლებით ეგეც მესმის და ეგეც მოსულა და შეიძლება მაგაზეც მუშაობა, მაგრამ ჩემი პრობლემა მთავარი რა არის, რომ არ არის არანაირი სტაბილურობა რა ფასების რა. ბოლო ორ წელში ფასი თამაშის ყოფილა 100 ლარით, 70 ლარით ურუგვაის თამაშზე, 5 ლარით და ეს სულ იცვლება, ანუ ვერანაირ გათვლას ვერ გააკეთებ და როდესაც ერთ ადგილში ვიხდი მე 20 ლარს და 25 ლარს, ხო, რაღაცა ბოლო 3 თამაშის განმავლობაში, იგივე ადგილში 45 ლარს იგივე რუმინეთთან, ხო და თან აქ რა არის, რომ ხო ვიცი, ანუ 1000 ჯერ ვარ ნამყოფი ამ სტადიონზე რუმინეთთან, გადახდილი მაქვს საუკეთესო ადგილებში ფული და ყოფილა რომ თქვა როდესაც აი კაი ჯანდაბას გადავიხდი, ავიღებთ 40 ლარა და ამიღია, ხო ეს რაღაც ჩემი სექტორი 25 ან 24 და ყველა ყიდულოს მე 10 ლარიან ბილეთს და გიზიან გვერდზე და არა ეგ დაждენ კაცო მაგ რაშოში არა არა მაგაში არა საქმე რომ მე და შენ და ვიღაცა ვინც რაგვი ცოცხლობს და რაღაცა ეგ მე და შენ 100 ლარსაც რო გადავიხდით ეგ არა არ ფსანიშნავს მაგ არის თავარი პროსტა ტიპი რომელიც ზის სახში Facebook-ზე და რა ვიცი უყურებს ილია თოფურიას და რაღაც ან ის ან როგორ არის ილია თოფურიას გულშემატკივარიც არის საქართველოს რაგბის ნაკრებს გულშემატკივარიც არის რა ვიცი ჰოკეის გულშემატკივარიც არის ხელბურთის ნაკრებს გულშემატკივარიც და ზის ახლა და შევიდა და პირველი მოხვდა რაღაცა 45 ლარი და 70 ლარი მოხვდა საქართველოს რუმინეთს ფასი ხო ზეხა პირობითაც და საქართველოს ურუგვაის ფასი ეს დაინახა რომ 70 ლარი და აი ხალისი დაეკარგა ეს არის ამ კატეგორიაზე და massa ეგენია თორე ახლა გასაგები ახლა მე და შენ და ჟორა რომ მივალთ 100 ლარსაც გადავიხდი აი მაგას ვიძახე ზუსტად რა მეც რომ ერთი პრობლემა არის რომ სტაბილურად ანუ რაღაცა საფასო პოლიტიკა უნდა იყოს გათვლილი შეიძლება გძელვადია პერსპექტივაზე და რაღაცა ნელ-ნელა შეიძლება რაღაცა განასხვავო მომატო კიდეც მაგრამ ეს რაღაცა შესაბამისი უნდა შეასრულო დასწრებები უნდა წამოვიდეს უნდა გაშტეს წამოვიდეს დასწრება შესაბამისი და თუაც კონდეს კრიტერიუმი რომ თუ რაღაც ამ ფასებზე 3 თამაში 5 თამაში ან 1 წელი გაიყიდა 80% თან ბილეთების კი ბატონო შემდეგში მომატოთ 10% ფასი ან რაღაც ეგეთი სტრატეგია შეიძლება შეიმუშაო რომელსაც მიყვევი აქ არანაირი სტრატეგია არ არის ყოველი თამაშის წინ თავიდან ირჩევენ ფასებს რა ლატარიასაც ვითარით თქო ანუ რა ფასებში დაგხვდება არის და მე მეც გეთანხმები აბსოლუტურად რომ მაგიტო თქვი ზუსტად რომ შეიძლება 2 ან 4 სექტორი მაქსიმუმ გაიყიდოს 25 არა ბილეთი არ უნდა გამოაჩინო მაგ ფასად გეუნები ჩემნაირი და შენ არის მიყიდე აბონემენტი ან რაღაცა მიყიდე რომელი რაღაცა სექტორი დახურე და იმას მიეცი აბონემენტები წვიდი და ვсё მაგაში გეთანხმები რომ ეგეთი ბილეთები ჯობია რომ აბონემენტით გაიყიდოს და ამაზე ძალიან დიდი ხანია ვსაუბრობთ რაღაცა 1 წლიანი აბონემენტი არის გადათვალე 200 ლარი იქნება 300 თუ რამდენს დაჭირდება თუ 150 შესაბამის შეფუთვით იმით რაღაცა ბეჯებით რაც რო გაგვიხარდება პატარა პლანკებით რაღაც შეიძლება შეავსო და მაგრამ ჩემთვის თავი რა არის რომ აი ადგილი მაქსიმუმი აბონემენტები კი ბატონო იყოს ჩემთვის ბევრად უკეთესი ვარიანტია მაგრამ მინიმუმი ფასის 15 ლარი არის ძალიან ძვირი ანუ აი ეგ ისეთ ფასია როდესაც აი 50-50 ან რაღაცა 20% ტიპები რო არიან შეგვიძლია ხაი უბაშიროზია ყოველად რაღაცა მაგას ეგენი აი ესე არ წამოვლენ რა და რაგბი აი ნუ 10000 კაცზე მეტი არ არის და ნუ 15 და 20
6000 როცა მოდის ხოლმე, აი ეგ ხალხი მოდის, აი ქუთლარიან, ნათლარიან ბილეთებს შეცდება. ჯერ რაღაცა ძალიან რაღაცა 2-3 მაგაში და კიდევ წამოვიდა, არც იქნება. ან მაშინ მეორე ვარიანტი რა არის, რომ რუსეთი დააბრუნონ. სხვა ვარიანტი არ არის ხა. აი ესე რუმინეთსა და პორტუგალიასთან თამაშით არ დაბრუნდება, რაღაც გასაკუთრებული დიდი არ იქნება. პლუს რა თემა იცი ხა, წინა პოდკასტში თქვიე გარო კლერმონთან ითამაშე მესხზე ნორმალური დასწრებით და მე ადექტე ნაკრების თამაშები წაიღე ავჭალაშია. თანმიმდევრობა გაწყვიტე ისევ. მაგაში ჯობდა რომ ეთამაშე მესხლა მოსულიყო თქვა 7000 კაცი, ვიდრე ისევ ავჭალაში გაქცეულიყავი, მე უი ნახევარფინალი აგე რუმინეთი ისევ აქ. ანუ მაგაში ვერ ყალიბდები რა, თანმიმდევრობაც თანმიმდევრობაც არ არის. არა, მარტო ასეთი თამაში ბოლო-ბოლო შეგილა გაიტანო რეგიონში და რეგიონს რატომაც შეეშნენ და რა. ხა თვითონ ავჭალაში აი ფასების ხრო არ გიქნეს, იმიტომ რომ 15 იყო გვერდითა სექტორი და 25 იყო შუა რა. აი ადრე დაყოფა არ იყო ხოლმე და ეს რო ეგორი სექტორი რო დაიყო ძალიან კაი არის და ახაც ანუ მან ახ ამ ფასებად 3000 კაც ხედავ რომ მოდის. შესაბამისად ეგ ფასი შეიძლება იყოს, ანუ ეს აწეული ფასები არის. 3000 ბილეთი გამიგო. მაქსიმუმ მოცილარი იყო და აი მაგ შემთხვევაში აწევამ გაამართლა, იმიტომ რომ 3000 კაცი თუ 2000 რამდენი გაიყე და არის რამდენი და არის ეგეც კიდე ცალკეთე, მაგრამ ამ ფასებად ასეთ ბილეთებს გაჩქებით, ამდენი ადამიანი მოყავს, ანუ აქ შეიძლება იყოს ეგ ფასები. მაგრამ ნუ ლოკომოტივის სტადიონზე ხა არ ვიცი რა უნდა ქნან. დარწმუნებული რაც 5-7000 ბილეთზე მეტი არ გაიყიდება. პლუს იღას დარეგებულები 1000-მდე არ არის გაყიდული. 7-10000-ზე მეტი არ ამბობია ხა. როგორიამე იცი რაღაც ალბათ 5 რაღაცა. კიდე ვიღაცებს ავტობუსებში მოიმა რაღაც დაურეკავენ გუნდებს ისა ესა და ნუ ეხა ეს ავა 7000-ზე თუ ეხა რაღაც ძალიან გაგიჯდა, ძალიან ეცოტავათ ეს ხა შევა გადარეკონდა და ავა პარტია რაღაცა ისა. ხო და ნუ ეგ ეხა ხო რაღაცა ხოლმე ხარ და ნუ ეხა როგორ ურგვა მასთან მოხდინე 300-დან ხო და იმობილიზება ძაღაც ორგანიზაციებს და ურიგონ ბანკებს რა ვიცი სუპერმარკეტებს. ხომ რუმინეთი ეხა რა ვიცი რა. ხო მაგასაო ხო და აი ბოლობოლში ვარ 10000-ზე ახვიდე 12. მაგრამ მაგას თავი კაი დავანებთ რაც არის ბოლობოლო არის ორი კოდი ვიცით ვისაც გინდა ტყიდვა არის კლუბ 50 და დარბაზი. ხო ან დარბაზი ან და შეგიძლიათ ტეკეტეჯზე შეიყვანოთ და ნახევარფასად ვიყიდით რა ვიცი ვინეთ გვისმენს და გარდა ამისა მაინც კაი ეს ახლა ჩვენ რა თქმა უნდა ამათ შეუძლებელია კავშირი სულ ესეთ ორგანიზაციებს იქნება რომ გათი სალანძღავი არასდროს არ გამოგველევა, ვატყობთ არნე სულიც არ აქვს რომ გამოელიოთ და მამწესში ცხოვრობენ და თავის სამყაროში არიან მოკეთო თქვა გარკვეული გაგებით, ანუ კლასიკური პენსიონერები არიან, ნუ ეს კავშირზე პიდაპი შეიძლება ითქვას, აი ყოველგვარი კითხვის გარეშე, ხო პენსია, ხო აი პენსია შენ პენსიონერებზე დააგართულება, ხო პენსიონერები არიან, ხო ხარ ანუ არნე პასუხისგებლობას არიგებენ და რა თქმა უნდა ჩააგდებენ სოფლიო ციკს არ ჩააგდებენ, რამეს იზამენ ვერ იზამენ, დაფინანსება ეძებათ, ხო ანუ ეხა უკვე ბიუჯეტზე და ხო და ანუ უკვე იმაზე არიან რა ნარკოტიკზე არიან უკვე შემჯდარი რა ესე თქვა და მაგას თავი დავანებოთ მაგას დაიგიდეთ ბოლო ბოლო პოდკასტის თემა არის ხო ეს სხვა თემა და ბოლო ბოლო მაინც შემოადგენს მოგიწოდეთ რომ აუცილებლად მოხვიდეთ რომ ელემენტად კაი ყველას თავი დავანებოთ ყავს კარგი მოთავშე ბოლო ბოლო ნინიაშვილს მაინც ნახავთ ხო ანუ სერგო თან ახლა ბოიკოტისკენ მოგიწოდებდათ ხო როგორც წესი და თუ რატო ახლა ავჭალას გამოუცხადა ბოიკოტო ნაკრების ის ხوار გამოუცხადა დაბრუნდა მეც და სერგოც გვიბრუნდება ფასები რომ გაიგო ლამის კიდე ბოიკოტი გამოაცხადა მაგრამ ერ ნინიაშვილო იგო ვის გული თორე კარგსაც ვიტყვი ხო მე კარგს უფასებ კავშირს რომ რაც კალერმონთან და ჩელენჯთანზე დაიწყო ეს რაც ატმოსფეროს შექმნა ხო რაც საკვები ობიექტები კონცერტი თან ეხა ეს რაც პაბის ბენდი არის ზვირის არ გადაიხდიდან მაგაში დაიანა კინგივით ძალიან კარგი ატმოსფერო იქნება ესო კაი საკვები ობიექტები ლუდი ის გარემო ხა უცხოელები ალბათ არ ჩამოვლენ რუმინელები იმდენი მაგრამ ნუ თუ ჩამოვლენ იქ ვნახავთ და ისევ რაღაცა კარგი გარემო შეიქმნება სარაგბო და ეს შესაძლებელია და ეს აუცილებლად უნდა გაგრძელდეს, ხო? ეს ნამდვილად დიდი პლუსი, იმიტომ რომ რაღაც გულისიღრმეში ფიქრობდი, რომ კლერმონი ჩელენჯში მერე მეთქი მოკვდება და კაცვილი აღარ გააკეთებს ამას, მაგრამ ნუ კაი არის ნამდვილად რომ გაგრძელდა, იქ ისე პატარა ფანშოპი იქნება გაიყიდება და ეს მინიმუმია, ოღონდ ეგ რო კეთდება. პატარა ფანშოპი მაინც არის იქვე და საჭმელი, საკვები ობიექტები, ლუდები და ჩვენ რო ვიკრიბებით იქ თამაშამდე 2 საათით ადრე და საუბრობ და კარგ დღეს ვატარებ და თამაშს მერე საკმად გადავდივართ, ეგ ნამდვილად პლუსია და ნუ მინუსებზე კი ვილაპარაკეთ. ხო, აი და ნუ კიდე ერთი პლუსი აქვს ჟორაჯდებოს და მეორე სექტორში. ხო. აუზა მე 24 შევიცვალე სექტორი. ხო, კაი, მოკეთ ეს იყო. ჟორა, დაგვემშვიდობე. დღესათვის სულ ეს იყო. მოდი შეხვედრა გვაძლევთ რომ გვისმენთ. ხო, მადლობა მოსმენისთვის. ძალიან ბევრს კონდა ნათქვამი ჩემთვის, რომ ჟორას ბარი ვაიტი ხმა მოგვენატრაო და ამიტომაც მოვიწვიეთ კიდევ ერთხელ და თან რაღაცა ჩვენი პატრონების დახმარებით და ჩვენი რა თქმა უნდა ინვესტიციით კიდევ ეს რაღაცა სამკაციანი ჩამწერი პოდკასტიანი დავითრიე და ესეც გამოვცადეთ და გითხარით როგორ მოგეწონებათ ეს სამკაციანი პოდკასტი. მადლობა, კარგად ზონდებოდეთ.